გარდა ძალიან ბევრი უბრალოდ ის გაიგო ეს ოპერაცია ეს ვიკენდი მათი რაოდენობა უფრო დიდია თემა ახლა ბუდეშის ის ჯორჯაძის და რუსთაველის პროსპექტის მხარეს შენობას შენობას რომელიც უნდა იყოს ფუნქციურად თანამედროვე ხელოვნების გალერეა მაგრამ ის პროექტი რომელიც შეგახმულა თბილისის მერიას შენდება დღეს ჩვენი საზრდის ვაპროტესტებს მათი აზრით არის უბრალოდ მიუღებელი რუსთაველის გამზირის განაშენიანების როგორც გაბარიტები ასევე არქიტექტურული მხარეც ჩვენი მოთხოვნა არის ის რომ შეჩერდეს მშენებლობა გადაისინჯოს ეს პროექტი და ამის გადაისინჯოს ერთადერთი მექანიზმი არსებობს რომ დამასხოთ ღია კონკურსი და შეიქმნას ახალი პროგრამის გამოცდილება და რაც თავია ეს თავი პროცედურა საერთაშორისო კონკურსი საქართველოს მასშტაბით უნდა იყოს ძალიან საჯარო და გამძლეობა. იმიტომ რომ საზოგადოებრივი ინტერესი კონკრეტულად ამ ადგილის მიმართ არის ძალიან მაღალი. ანუ საზოგადოებრივი წინასწარ უნდა ისწრდეს თუ რა სტადიაშია გამოცდილება, რა ალტერნატიული პროექტები არსებობს და რატომ დაიმარჯვა თქვათ იმან, რომელიც იმა პროექტს გაიგო. სამწუხაროდ ასეთი ტიპის პროცედურა არ იქნა ჩატარებული და ჩვენ პოსტფაქტურ გავიდეთ რა შენდებოდა. ასევე არის ერთი მომენტი, რომელიც არც თუ ისე უმნიშვნელოა, თუ როგორც გვაქვს ინფორმაცია ამ შენობის ფასადზე გამოსახულია ბარელიეფი შევარდენის, რაც სიმბოლურად შევარდენის და გვარის სიმბოლოს ნიშნავს. და ეს უკვე პორტული მომენტია, იმიტომ რომ ზოგადად ის არის ცხრაკის ის მიგაიყვა ამ ტრაგედიაში დიდი წილი ადამიანის შევარდენის. ასეთი ტიპის სიმბოლო რუსთაველის გამზირზე არ უნდა იყოს აი ამ ტრაგედიის უშუალო გამგებლობაში. და თუ კი არ დაკმაყოფილდა ჩვენი აქციები გაგრძელდება, ჩვენი მომდევნო აქცია გამართება იმისთვის, რომ გამართება აქციოსთან. თუ არ მოხდა შეთანხმება, შეხვედრა რომელსაც და რამკეთ შორის, ამ შემთხვევაში საუბარია ჯოთაბერძეზე. ჩვენ მიმართავთ საზოგადოებრივი პროტესტის სხვადასხვა ფორმებს. მათ შორის იქნება მოწოდება საზოგადოებისა ის რომ ის ადამიანები, ვინც არ ეთანხმებიან ამ პროექტის განხორციელებას და არიან მარტის აბონენტები, მათ რატომ ეს საქართველოს ეს იქნებოდა საზოგადოებრივი პროტესტი, რომელიც აპროპირებულია და საერთაშორისო გამოცდილებას გვეუბნება. ეს არის ყველაზე კარგი ფიქსატორი საქართველოს დაფიქსირებისა. მით უმეტეს, როდესაც საქმე გვაქვს კომერციულ ორგანიზაციაში, ბიზნესთან, ბიზნესს ძალიან უთავს. ამიტომ ჩვენ ფიქსი არის ის, რომ ვადონებთ ვალკურ მოვლენებს და იმის მიხედვით მოქმედოთ თუ რა მოქმედების არეალი გვექნება. ჩვენი სახელია გვარდა სტატუსი. სირა ელისაშვილი, თბილისის სამხრეთ განყოფილების დირექტორი. დიდი მადლობა.